ალკატრასის კუნძულზე განთავსებულ ციხეს უამრავი მნახველი ყავს. ციხეს განსაკუთრებული ისტორია აქვს. 1923 წლიდან 63 წლამდე ამ ციხეში ყველაზე ცნობილი ამერიკელი დამნაშავეები იხდიდნენ სანჯელს. მათ შორის იყვნენ ალ კაპონე, განკელი და რობერტ შტრაუდი. როცა ციხის საშინელ საკნებს ხედავ, უნებლიეთ კითხულობ, თუ როგორ ძლებდნენ აქ პატიმრები, ამბობს ბრიტანელი ტურისტი კრისტი რიჩარდსონი. 1962 წლიდან ალკატრასის ციხე ოქროს კარიბჭის Golden Gate პარკის ნაწილი გახდა. ალკატრასის ციხემდე მისვლა მხოლოდ სპეციალური ბორანითაა შესაძლებელი. ამისთვის დამთვალიერებლები ბილეთებს ერთი კვირით ადრე უკვეთავენ სან ფრანცისკოში. ალკატრასის პოპულარობა ჰოლივუდის ფილმებმაც განაპირობეს. 79 წელს კლინტ ისტვუდის მონაწილეობით ფილმი ალკატრასიდან გაქცევა გადაიღეს. 87-ში კიდე ხელშეუხებელ ბოლნი გამოვიდა, რამაც საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიპოვა. 1982 წელს გადაღებულმა ფილმმა ალკატრასის შიტებზე მზრუნველი კი დიდი როლი ითამაშა ციხის ირგვლივ არსებული რეალობის შესასრულებლად. 1995 წელს შონ კონერის მონაწილეობით კიდევ ერთი ფილმი კლდე გამოვიდა. ფილმის გადაღება საფუძვლად ფრენკ მორისისა და ძმები კლარენ და ჯონ ენგლინების გაქცევის ფაქტი დაედო საფუძვლად. საერთოდ ციხის არსებობის 29 წლის მანძილზე ალკატრასის პატიმრებმა რამდენჯერმე სცადეს გაქცევა. ციხეში არსებული არქივი ასეთ 14 შემთხვევას ითვლის, რომელშიც 36 პატიმარი მონაწილეობდა. მათგან 23 დაიჭირეს, 6 გაქცევის დროს მოკვდა, 3 ზღვაში დაიკარგა, რომელთა ხედრები დღემდე ვერ იპოვეს, მაგრამ 1962 წლის 11 ივნის შეუძლებელი შეძლო ფრენკ მორისმა და ძმებმა ენგლინებმა. სავენტილაციო შახტიდან ისინი თავდაპირველად საკვამურში გადავიდნენ, შემდეგ სახურავზე და ბოლოს პატარანავით კუნძულიდან გაძურეს. მეორე დილით პოლიციამ მათი მოძებნა ვერ შეძლო. მოგვიანებით გაირკვა, რომ პატიმრებმა საკუთარ საწოლზე საპნითა და ტუალეტის ქაღალდით ფიტულები გააკეთეს, რითაც ღამე ციხის საკნების შემოწმებისას მისული ზედამხედველების მოტყუება შეძლეს. პატიმრების ძებნა დღემდე გრძელდება, თუმცა არსებობს ვერსია, რომ ისინი სან ფრანცისკოს ყურეში ჩაიძირნენ.